ოჯახში არა ყავთ გაზრდილები? შვილი არა ყავთ? დედა არა ყავთ, მამა არა ყავთ? ამ გაჭირვებულ ხალხის იმაზე რის გაკეთებას ცდილობთ? მართლა ვერ ხვდები მე. წუხელი იცდილე რომ ხალხში დაპირისპირება გაგეკეთებიათ. და ეს თქვენი ტელევიზია იყო. სახურავების თავზე სადმე შვილები ნახეთ მკვდარი? ვიღაცის უბედნიერობაზე ამას რატო აკეთებთ? რისთვის აკეთებთ ამას? რისთვის აკეთებთ ამას? ეს გახარებთ თქვენ და ამიტომ აკეთებთ ამას. სიხარულისთვის აკეთებთ, გაჭირვებისთვის ამას არ აკეთებთ. არ აკეთებთ, არა. ერთი თორნიკე რიჟვაძე როდის არ მოვიდა და როდის არ მოვიდა ამ ხალხის წინაშე, რომ მანდამაინც წუხელი ამოვიდა და მარტო აქ დამდგარი ხარ, დედლივით და ლაპარაკობ. სიცხვილი ნამუსი მართლა არ გაგაჩნიათ? თქვენ ხვალისთვის არ ფიქრობთ, თქვენი შვილისთვის, ოჯახისთვის არ ფიქრობთ რამეს? გაწიეთ მიკროფონი. აი, აგრესიული მოქალაქის, რომელიც ცდილობს, რომ ტექნიკა დაგვიზიანოს. აქ არის ხელისუფლების წარმომადგენლები მოვიდნენ, რომლებიც შეესწრნენ ფაქტს, რომ მოქალაქე სცადა ტექნიკის დაზიანება და ამაზე არ ქონდათ ხელისუფლების წარმომადგენლებს რეაქცია. მე ცხადია უნდა დავტოვო ეს ტერიტორია, რადგან ვთვლი, რომ უსაფრთხო აღარ არის ჩემთვის აქ ყოფნა.